მოგესალმებით ყველას, ვაგრძელებთ Days Gone-ს, ეს არის მესამე ეპიზოდი უკვე. ხო და მოკლედ გაფუჭებული მოტოციკლით დავდივარ რა, რაღაც შემემთხვამული. სანამ ვიდეოს გადაღებას დავიწყებდი, სნაიპერები ჩამისარდნენ ხეებზე და აი ბუჩქები და გადმოხდნენ და რაღაც ერთი ამბავი იყო რა მოკლედ და გამიფუჭეს რა ეს მოტოციკლეტი. არა, ნახეთ ეხა რა ხდება. აქ ხო დაღმართი არის. შეიძლება რომ ისე დავგორდე რა. ნელ-ნელა ჩავდივარ ესე, ნუ მე გადავრჩი, მაგრამ მოტოციკლეტი აღარ ვარ გა. თან ამაზე ის ბარგი მაქვს რა, რაც წინა ეპიზოდში ვიპოვნე. ხოდა რავი, როგორ უნდა მივიყვანო ეხლა ეს მოტოციკლეტი სახლამდე, ნაღდად არ ვიცი როგორ უნდა შევაკეთო ეს. არა, გაი ერთ წამი ჩამოვალ და ვცდი რა, იქნებ რაღაცე გამომივიდეს. ა ეხილა კიდე უნდა შევაკეთო თურმე ეს დაზიანებული ნაწილები. ახ, ეგა ვсё. საღოლც მოვიმენა. კაი, რაღაცებს ამოვიღებ მასი თურმე ამაქანებიდან კიდე. მაქა არაფერი. კაი, ვაგრძელებთ. მოტოციკლეტი მოიხოდა ისე. ეგ არის რა. ვაა. ხლა აქ რა ხდება ნახეთ. ესე ადვილად გადასვლა არ შეიძლება. აი მაშინ ესე უნდა შემოვარო ხა ამას, ისე წრე და ისე გადავალ რა, ჯობია. აბა აქ რა გაიჩითა კიდე. აი ეს მეუბნება რომ ცვირი საწევა და დაწევა შეიძლება შიფტით და კონტროლის სხილაგებით რა. ისე რაც ყველა თამაში არის ეგრე. Арочу, нахот их от гаундела бизочи. Там сиеби голодеба, ра. Ицерау мем гони зомбибис база онда гаванат гуро еха да. Солед ман макс мисиец онишнули. Гони ეგრე, აგერ კიდე მეორე снайპერი, ამან დამატო აი ესეთმა უფრო სწორად. რომ გლიჯა და მოტოციკლს რო გაარტყაო მომ ეგრევე. ჩამისაფრთენ ბიჭო და რა დამდევენ ეს ეგ ვერ დავამუღავე რა. ჩემი მოკლა უნდა ტიპებს. არა, დავიკიდოთ ეხა ეგეი დროებით და აი ზომბების სახლები გავანადგუროთ რა გაროში ჩემ. You got to leave the bike out here, Deeker. It'll pull all of them down on you. დავი, დავიწყოთ. დაო. აჰა, აკავრობ უნდა გავასუფთავ იმისათვის, რომ შემდეგ ტელეპორტაცია გამეხსნას თურმე. აი, დავაი, ცადოთ აბა. ოპა, რა გადავაგდე ბიჭო. ბომბი რატო გადავაგდე? აი ეს მოლოტოვი უნდა შემეგდო რა. ეს ის ვინ არის? ეს ჩოლებრივი კაცი არ არის? ეს ჩოლებრივი ადამიანია, მარა მე მეჩხუბებოდა ეხა ვითომ თუ რა შევოდა ეგ ნაღმად არ იცი. კაი, ერთის გავაფუჭე ეხა აქ ამათი სახლი და სხვა კიდე სად აქვთ აბა? არა, ჯერ მისი არ დასრულებული ყოველ შემთხვევაში. ჰაუ, მე და დაისი სექსობას დავეხმაროთ. კაი, აჰა, ჯანდაბას. არა, ის მე მეჩხუბება. მემეჩხუბება ბიჭო ის დამპალი კაცისა. კაი, ეს მივატოოთ ამათთან. ჩვენ კიდე ამათი ბუნაგები გავანადგუროთ რა, გონი ჯობია. კიდე მომდევნ ესენი. კაში ყველგან ამოსვლა შეუძლიათ რაღაცა, ნახეთ. ეს აქიდან რა მოვიდა კიდე რაღაცია. აი ხლა მოიცათ. ეს გაიძვერა ისინი ზომბები ნახეთ, ეს კიდე მე რა დამდებს თავი დამანებებიცო. სადა აქვთ ეხლა ის დარჩენილი ბუნაგები ეგ არ ვიცი. კარჩი მოძემი რა. გონი ეგ არის რავი. ბიჭო ეს დიალოგები მომბეზრდა მაგრად. ვერ დავასრულე ჯერ კიდე მისია. ზომბები მოვკალი, ზომბები აღარ არიან, მარა. ალში რა ხდება, აბა. ესენი სავსე მაქვს, ესენი მაქვს.
Ay sadar ya ba ama ti buna gidi. Ha karıçan sarapeli da. Ha kimi tümü de sarapeli yara. Traktörü ise gamı var şeyle. Oh. Ara. Hanım siyah iki tablari magram. Verga abi gibi çor. Meti is buna gidi kagar arida. Hopa is damdırılı iseni vagonevi nakita krahtı bak. Arawin, argelo de bak, ora ese tira zait zera khair vagon zida. Seni na khotava. Fetslevi arian. Ara es kudariya. Es et sim kudariya ha. Okay. Kudari zombebi. Rau bi dure baga, geti saki mena nakhit. Tam koni akikne va te khamat. Eore bunagi ki. Tur mera qopila. This place is a death trap. Aha. Ah, vah, vah, zombi nakhit. Au, qelgan arian tipebi mena. Ta kide erti darcha ik. Ha, kide erti darcha mara ay garaferi. Ay, mera sogeti. Au energia agar amaç. Au energia biço. Energia agar amaç. Her day bir neyin? Ay nuzogi maku da eka. İsit stay çöyba da. Eski de dağ çekot. Ayse. Egan sio. Ay davrunu tabası ginit. Dara gava geti yaba dava tuvalı gerot. Erti buna ki gava fıcet. Ak ide erti de ager ari ra moglet ide erti çali. İmedi ami tapet kteba ra. Au goni ami tapet kteba. Ay modzure biyan ra da modiyan gide. Rogur da omzadu eha. Այսը Եգից մե օր է Եգից մեսա է Եգար իրա Ոստա այխա երտիկացիուն ամոգլատակ Թկու եբի ձանց հոտարամոգս դա ամուղամետ Եթեմ շիվավշի աղարամոգս Այ ամեպ շիվագրոգ եխ այսև Ամ գենիտ կետե Okay. Nice. I'm gonna warm you up. Oh, it's a moment, let me see. I'll go, you can see. Well, I got another good every time. Ah, the Ori Arigi did that. He saw his Zemo tick never by how which will. That will do him, Mokledamata is a shabby barabi. Karuche, I got it. He dare to go put you down, Connie. Hakunda iyi sad mı? Vah. Hakmet iyi aradı ki so. Xor, gurçan sadgat skam oldu be. Xabe. Erti çali aradı dar çenli sadsa. Can da başı yok te xabe. Buna gigi de akmış ne buli gayige. Ak hara peri. Karo çe sadık ne vata ot buna gigi. Ay mı? Ha ay. Erti çali sadgat dar çenli ra. Sadik ne var bu Sleeves garuchi. Oh yeah, a nest. Okay, you boys just keep right on sleeping. Don't pay no attention to me. Come on, boys and girls. Let's do this. Es bolu da hiç öbe de ege ara garuchi. Misi açıya basırlı et. Egire ere ağaçsa. Daha eset skank ucu da uygun. Ay ya. Çok bir yaro gavu gitse. Oraya tas 8 kilometre yunda gavu yaro gris pilse ha. Ay suki zan şor ya.
ეკრანზე სწრაფად დაჯექითორე დაგვერხა. ეს. აი, სად უნდა გადავიდეთ აბა? გონი აქ. არა, სულ სხვა რაღაცა ხა მონისტული. გონი ეს არის მონისტული. ხო. ეს არის მონისტული. აკი DLC შეიძლება რომ გადავიდე? აა, ბძოლის დროს არ შეიძლება რომ გადავიდე რა. აი, წამი გავიდეთ აბა კიდევ. Loser, it's done. I cleared those nests. Should be less freaks up now. Hey, Deke, how'd it go with her? There a lot of them? Yeah, but I wanted to clear him while it was still low. Ay, nu gzaze tsgamovedi ekhada. Akhla vanits ar sheileva ro gadavide. Ay, es ra ari ekhada chvenebi arts. Ay, mog jobia mashin. Rakhan es unda gaviarot ekhada chven es misia. აი ეს მომიშნოთ ადგილიცა. დავიაროთ რა ეს მისია და შემდეგ გადავიდეთ აი ძალიან შორს რომელიც არის გარჩე. არა, რა უნდა გავაკეთო ხა აქ? რამდენი ადამიანი ამ მკვდარი ნახეთ. რა გავაკეთო? აა, ესენი ხო მე დავხოთ ზეგაცო. ეს მანქანაც მე ჩამოვაგორე აქ, მაგრამ რა უნდა გავაკეთო ხა კი არ ვიცი. აა, მოცემული მაქვს ხო, ეს მოცემული მაქვს სადაც უნდა მივიდე. მეგონი აი აქ. აა, მეგონი აქ უნდა მოვსულიყავ. ეს ვიღა. არ ვიცი. აი, ესეც წავიღოთ მოდი. აი, ჩემს მოტოციკლს შევავსებ, არემ ბენზინი ჩობია. 7% ყოფილა. აი ეს. ეგ არის. აი, ეხლა ვის ვეძებ აქ? ვიც არაფერი არაა მეტია. Silver helmet, red gas tank. That's him. I thought he died when I said it. Ah, so he got it. So now we're going to get the chance. Bazaria. Kill a few folks, take some shit. Oh my god, kids. Chop it. Oh, yeah, that is. Damn, okay, never mind. It's clear. I'll see you later. I'm going to get it. Okay. აა, როგორ არა? აი ხა გამიხსნა მგონი? ე. აჰა, კიდე გავარტყი? ოა, რო ფეთქდება ის საბურავი. კაროჩე რა იმენა. ეგ არის კაროჩი, გადავარდა როგორც იქნა მოტოციკლებიდან. What did you do, you son of a bitch? რა გააკეთებ ეს რო ჩაიდინე? Yeah, well, Coke kind of frowns on that. Not a fan of it myself, if you want to know the truth. Give Drifters a bad name. What if you shot me? You know, who fixed my bike? მისია ჩესრუდა. ბონუსებიც დავიმატეთ, ეგ არის რა კაროჩი. Oba, ახალი მოტოციკლები გამესა თუ რა უკეთა? It's done. Got him. You marked on these coordinates and sent. Არ უჩი დავიჭირეო რა. Is he alive? Hey, Trevor. ცოცხალიაო? Yeah, he's alive. But I won't promise you how long he's going to stay that way. Deacon out. Არა ვერ დაკვირდებით რამდენ ხანს იქნება ესევ რა. რამდენ ხანს დარჩება ცოცხალიო? ხა რა ხდება ეს მოტოციკლები რო შევაკეთო? არა ხო? არა. Boozer, you there? ჩემი მოტოციკლები რო გავაკეთო და უშოთ არ არის საჭირო.
Hey, smoke like hang in there, buddy. As soon as we get that arm patched up, we're riding north, just like you said. I hope so. Akrahti baba. Ara nu tamashi ak misias erat sar migirsa, megoni pirdavin unda gadavidi ark. God, I miss you on the road. Tana mis smoke minda. Just work on getting better. I still got some work to do on the bike. We're going to stock up on some gear, but once you're patched up, we're out of here. Deacon out. Ami smogla turmi არ შეიძლება. Აი, ერთ როდოს დედა რო წავიდე უბრალოდ აქედან, ხო შეიძლება ახლა. St. John, Scopeland. I haven't seen Boone. Მოგლედ ახლა, აი უნდა ტელეპორტაცია უნდა გავაკეთო რა, მოგლედ აქ. წამართმევს 0.16 ლიტრი მე მგონი ის რა ქვია, საწავი და დამემატება, ანუ მოგებაში ვიქნები მე მგონი თუ რაღაცა ეგეთი. 24 წუთით. Ავი, სადოთ, აჰა. პირველად ვაკეთებ ახლა ტელეპორტაციას და როგორი არის, არ ვიცი. როცა გავტესტოთ და თუ რაღაცა შემდეგ აღარ გამოვიხნებ რა. ცუდი რატომ უნდა იყოს, ახლა დავიშოთ უბრალოდ. საწავი დამეკარგა და всё. ტელეპორტაციაც გავაკეთეთ. ეგ არა. და მეგონი ეგ ზომბები არ არის, ხო? აქ მევიყავდა ცერა ზომბები. ოპა. აუ, ბიჭო. 0 HP დამიტოვეს. საღოლცმაო. რანაირა, ესე პროსტა. აუ, რას მირტყავენ, ბრატ. ჯანზე არიან. დამეხა მაგრად ეხანე არ. ცუდგომარეობაში ვხდი. საით წავიდე? კიდე მე მომდევენ? ბიჭო, როგორ გადმომაგდო იმან მოტოციკლებიდან ჩემი? სახონი მე ნამოთ. არა, ისევ მე მომდევენ. კაი, ენერგია მაქვს, იმედია გავასრებ. დაჯერა. აუ, რა ჩამიტარა ტიპა იმენა. სტა მეტი ისეთი ზომბი იმედია აღარ შეხვდება აქ საში, თორე მეთქიტებიც აღარ მეყოფა პროსტა. მაგრად გადავჭი ახლა. ჩათლახი ზომბები ნახეთ რა, ჩალიჩობა თურმე. კაი, რამდენად ჩორი არის ახლა დარჩენილი. აჰა, ზომბების დასახლებაში შევდივარ ახლა სამწუხაროდ. აკაც არის რა ისინი რა ქვია. ამათი სახლები, ბუნაგები გაკეთებული და აკაც უნდა დავწვა ესენი ვარა. მგონი ახლა აღარ გამოვიდა და ჯობია რომ უბრალოდ წავიდე. აუ, რა ჯობია რომ ჯერ წავიდე და მომი შემდეგ დავბრუნდები და შემდეგ გადავწყვეტ რა, ახლა უბრალოდ მისიაზე გადავალ. აჰა, კიდე გაიჩიტენ, აბა ესენი თუ გადმომაგდებენ. ვერც ამონი ვერ გადმომაგდო. მაგრამ ეს ახლა ჩემი მოტოციკლები ფუჭდება ახლა. ეს არ უნდა მექნა. კაროჩე, ვიღაცას სჭირდება ახლა ჩვენი დახმარება რა, ხო და რა ვიცი, დავეხმარო. აუ, მაინც რომ მირტყავენ რა, პროსტა. ჩათალახები ნახეთ, რამდენი არიან ჩემი. ამას უნდა დავეხმარო რა, მანქანაში არის ერთი ტიპი. ეს უნდა გადავარჩინო. აი, ეგ არის ყველა მოვგალი და ესეც გადარჩა, ხო? ეს შიგნით. აუ, ის შიგნით შეუჭამია თიმენა. შეერაშები, აბა ჯიგარო. Hold on, I'm coming. Hey, it's not safe out here in the shit. I know where there's a camp. აჰა, მოგლედ ახლა უთხარი, რომ აქვე ახლომახლოს არის ის რა ქვია, ბანაკი რა. აი, იქ უნდა გავუშვათ. Peaceful Lake, Mark Copeland, it's safe there. აი, ეს. ა რეპუტაციაც არის დაჟი თამაში მე მგონიათ, ხო? You know? Thank you so much. Oh,
man. Name's Deacon. They know who I am. Stay off the main roads. Don't stop. Moglede, არ შეჭirdeo ra, უროლდ გაიქეციო, წაუსნიგერსიო არ შეჭirdeo და მიხვალო რა იქამდეცო. Როგორიცაც აქ რეპუტაციაც უნდა მოიმატო რა ადამიანების გადარჩენით. გაიქენი ხა ამის გადარჩენა რომ გადავწყდე, იმიტომ რომ ეს ხანდაირად ვერც გავიგებდი რა. ეგეც თუ არი თამაში რომ ადამიანების ნდობა უნდა მოიპოვოთ თურმე. Okay. Ara ხა საით გადავიდა, ხიდი არ არის ამდე. ამ ხარო და არა. ყველგან არიან იმენა ეს ზომები ვაფშე. Akat, rogat mı McDonald's ha? Kadıvci. Hay mı oydı? Ha esali siz bana ki yogurt çans ha? Kamo idzinet, hangi kide dağımda? Where's Tucker? Alki. Over at the dig site. Well, which one, goddammit? The north one. Back there. If anybody touches this bike, or anything on it, I break your fingers. Aram da sheikhos chems motociklets otore titebs da galetsavto. Kho da chen tqvebi ar goks idi da unda shevagrovo ra rogorme. Kho ak veshevdigort. აი, აქ თუ ვერსიოლაი, უკან უნდა გადავიდე მაინც ახლა და. ანუ ვიყიდო ტყვიები ან რაღაც ეგეთი გავაკეთო. ცუდი არ იქნება. სად არის ან ვინ არის ახლა ისაც ვეძებთ. Everywhere you look, it's all one giant lava field. 25 feet solid rock. It'll take jackhammers to. I don't need a lecture, goddammit. I get it. No, you don't. But these people are hungry. Even if they had all their strength. It'll take them months to finish this job with picks and shovels. I don't give a shit! Moglet saçmalı smosobovlat, rogoricans, mitsa samushaveben, ra, eseni da sudi mitsa amourchevia da samushaveblat. Tsam bevri kva aris ushigito. This job's gotta get done whether it takes all goddamn year. Ratsa unda igos ora, ratsa unda psivre vigoto. Es samushauno davasrut uichvelio. Not finished. We'll make it quick, Quiga Al. I got things to do. Rippers. This morning, one of my men spotted a large group of them coming over the women's ward. Ogle dekha es kalim. Matarebs ra tavisi mashi ra kvia banakshi da. Machenebs qolapers ra ragatsebis saubrobs, rogor martave makavrovas ra ragatsa ra ashe shemdeg. Aha, mogle dai nakhit, sad iqideba turme. Yaragebi. Kho ai. იარაღები ციყიდება, მაგრამ ეს იარაღი ჯერჯერობით დაბლოკილი გქონს. ანუ ეს იარაღი ისედაც ბავს ხომ მეგონი. ეს დაბლოკილი, დაბლოკილი. ნუ იარაღები ჯერჯერობით სამწახნოდ დაბლოკილი არის, მაგრამ არა უშავს. ვადაჟი M4-იც არის. თუ რაც არის ამობეთ. კალაში არ აქვთ. კაი, მოდი ტყვიები ვიყიდოთ ახლა ჩვენ, რაც შეიძლება ბევრი. 75 დაიხარჯა. რა გარაფეთქა, აჰა, ესეც დავხარჯოთ. ანუ ფული ისევ არის რა. ძალაში როგორ ჩანს. ისევ თანხი შეიძლება რაღაცეების ხიდვა. ესეც დაბლოკილი რომ აქვს ნახეთ რა, გარუჩე. მეტკიტიცო. რანაირად გავსნაბა? ისინი რებია. აი ეს. ჩემი ისინი რა ფიჯები რაღები. Find me if you need anything else. აი, იგარი. დავიმახსოვროთ ახლა ეს ბანაკი. აი აქ არის თურმე. აა შეიძლება რომ ძალიან მარტივად გადმოვიდე რა. ტელეპორტაციის დახმარებით თურმე რაღაც დამჭირდება, გადმოვალ ეგრევე. ეს რა ბანაკი არის აქ კი არ ვიცი კიდე. აა ეს მეორე ბანაკი კიდე. და ეს ჩემი სახლი სად არის ახლა გაიგე შენ? აი ჩემი კოშკი თუ რაღაცა რომ მოქვს. სადმე აქ იქნება რა მოკლედ. ანა აქ. არ ვიცი ზუსტად. მაგრამ კაი. გადავედით ახლა ისე ოკეთ. შეიძლება მოგოცოთ ციკლებთან და ეს რა არის ახლა?
Arche ori archevani moqs ekha. Is khuti romelits tsamoviges saplavidan sasaplavodan uprosorad anak unda davtovo. An unda tsavide da meore banakshi gadavitano ra khoda. Ganskhoeba es ari ro ak tu davtovo piaragebi aris ak tqviebi da ragatsa anu rotsa daubrundebi sheileba upro male gaisas ra es iaragebi. Ak tu davtovo ekha am khuts. Mara ik tu tsavigeb. Çemi motosikleti damıbrundaba mı era, romelits mombares. Rauy, memgoni jobia ru aktav to, ra imdora motosikletebi isedo tsqaus. Tu rame kide ki vishoni motosikletsa. Rauy, vitsi aba. Romeli jobia ki ar vitsi, ise tamashis mikhedvit ekha. Qolis shemtkhovashi yaragebi ro jobia ek yasni amara. Tamashi romeli gamomadgeba ekha ek ar vitsi. Moqled eseti ragats momifikre ra, jobia ro aktav to. Han ეს ადამიანები არ მიცნობენ და მით უმეტეს მაგიდან გამომდინარე ჯობია რომ აქ დაუტოვოთ რა იარაღებიც უფრო მეტი მექნება ვიდრე მოტოციკლეტი აი ჯანდავას მოტოციკლეტი მყავს იდეაში სადაც და ეგ არის ვსო აფტოვებთ Hey Tuck You get my drugs from Leon Yeah Cope wanted me to sell to him but I know who my friends are You got that right Go see Alkai. I heard Larson brought in a stash. Moglo meore banakshi undadat ro ik mimetana es khutio, mara me vitsi vinevits arian chem megovrebi sinandvileshi uda. Ik ideashi tan mototsikleti mompares da arts ambobnen imas ro marsha titon gaagetes tan dagdas jobia ro ak mometana. Arts araper zarmadzlevden tan ik isen. Chems mototsiklets mibrunebden ubrovt ukan ra. რომელიც თავს იგლავდნენ რომ ჩვენ არ მოგვიპარავსო. კაი, მგონი კარგი გადაწყვეტილება მივიღე. რავი, დამიწერეთ კომენტარებში თქვენც რას ფიქრობთ. ეხლა აქედან ჩოლები რომ გავაგრძელებ რა თამას. რა უნდა გავაკეთო აბა? მისი სვაგვარი არაფერი არ არის ახლა. როგორ მოვიცე? ვაა. და ჩვენები არ აქვს არაფერი. თუ აქ უნდა მოვიდე ახლა ქალთან. А, ჯერჯერობით არანაირი სამუშაო არ აქვს, ეხლა ამას ჩემთვის. აი, მაშინ მოდი აქ გადავიდეთ აბა. Hey, what's up? რა ხდება აქ იარაღებში? Ну, ისეთი არაფერი. А, ეს გაიხსნა. ეს იარაღი გამიხსნა. ხوار შევიძინო ეხლა ბარემ. Ара. А, შეძენი შევიძენ, მეთქი თანხა არ მოსულა. ფული მომემატა. ანუ ამის ხიდა შეიძლება ეხა ჩავლებიოთ. ორ ლეველზე უნდა გადავიყვანო, ოღონ დამათი ნდობის ფაქტორი რა, ესე რომ ვთქვათ. ეს სამზე უნდა გადავიყვანო, აი ესენი რო გამესეს. აი და ეს ორზე როგორ ვიჩალიჩო ეხა. ნუ დროებით. რომელი ჯობი ესე რო შევიძინო ეხა. ეს ჯობია, მაგრამ თან ძვირი არის? ერთი ფასი აქვს. აა ეს 1000 იღებს ეს 2000. ისევ ჩავგვრითეს მოგლედეს. ქალაქის მომენტები რა, 2 წლის გარაც მოხდა და როგორც ჩანს ეს გოგონა გარდაიცვალა თან, იმიტომ რომ ამის საფლავი არის თუ უბრალოდ ქვა იყო რა, მოგლედ რომელზეც ამის სახელი იწერა. აუ გარდაიცვალა ხო, სხვადასხვა დავიღო. ვა, აი თურმე. როგორ დაუჭრიათ ეს გოგო? რამდენი ცუდი არის? შეიძლება რომ ირბინო. არა, უბრალოდ ვივლიო, რა სიარული შემიძლიაო. Oh, you guys are about to get out. Yeah, they must have bugged out. Yeah, she's burning up. The knife must have nicked her kidney or something. She's turning septic. How you doing, little sister? So stupid. Turme rogor dauchriat es gozo nakhit. This goddamn little kid. The goddamn knife. Hey, help me. Shit. Ну, смонокоти кин нахет ха чунда. Ха зомби смонокоти цари, ну, часу.
See if you can rest over here. Hey, easy, easy. Ah, you got a totally lost. She reminded me so much of my little sister, you know. So we used to play that. Ah, you don't really zombie a garret that way. Let's all get her. Angry with you, that's a bit. Yeah, I got her. Go find a swing. How did you miss him? Angry, you see me though. Oba. What are you thinking? Okay. You get his attention. I'll try to sneak up behind him. How is that going to see him, you know? Shenga it was over, I'm going to let him go and clap the video. I got this, go! I'm going to go to the zombie, I'm going to go to the shop. Yeah, we see you got guns, guys. Stop shooting! Sir? Hey! I'm unarmed! Get out! Now listen to me! My girl's out there, she's been stabbed. We're just trying to get to the roof. There's a helicopter waiting. You killed her! So listen. You killed my wife! Shane will go to the chamber. I didn't know anything about your wife being killed. I'm sorry, sir. Give me the gun! I think you were told. Let's go. Wait, we need help. She's been wounded. Oh, I swear to premise. She's not moment. Whatever the hell's going on out there. I saw this smuggler Dim Gogona saplow yogurt. It's like I said. Ხო, ნუ ამ ჰოსპიტალი თუ რაღაც ბანაკი რაც ქონათ რა, სადაც გადახავდათ ეს ადამიანები, ეს იყო რა, რო გიჩანს. ის ბანაკი იყო. ხო, და აქ კიდე ყველაფერი განადგურდა, ეხა ნახეთ. Boozer, another Nero chopper. აი, ეს არის ეს საფლავი ალბათ აქ. არა, ნახეთ. კიდე ერთი ვერტფრენი გაფრინდა, გითხარეს და რამდენი მისია მოხსეხა მე? აი, ერთი აქ დაემატა. Banakshi meore kidi akari, nakhet. Da kho es gasasuptavebelia es territoria mara. Rogoraba. Akats kidi tore es teleportatsia ar mekhneva da tan tsamovedi ak pekhit imdoro. Satsvavi gamitavda ra motocikletshi. Da momitsia es pekhit gadmosla. Mogled ekha gaubili kidem nakhav risi gadageba sheileba ro. Chavotiot mara dghevandel epizodchi da ise davasrulob ra dghevandel videos ara. Რავი, ბევრი რა უნდა ვნახო ახლა, არ ვიცი დაბოთ. ეს გავაგდოთ ახლა იქით. თავისუფლად გავიაროთ. აი ეს. აი სანტიბიოტიკი ვითომ არსად არ იქნება, ახლა ან ეჩვი რომ მოვიმატო ან რაღაცა იქითი. გონი არაფერი არა იქითი. აი ნუ აქ გადავალ ახლა ისე ბაზაში და ვნახოთ რა უნდათ. კაროჩე, გლებიც მოვინადირე რა, ისე სწრაფად წამოვიდნენ რომ ესა გადაღება ვეღარ მოასარი, აი მოკლა მოასარი ვარა. გადაღება ვერა სამწუხაროდ, მაგრამ აი გარაფერი სხვა ეპიზოდებში უეჭველი დავიწყებ რა ნადირობას. ხსნა ეხა ისე უცებ გამოსე რომ ვში დამავიწყდა რა გადაღება და ეგრევე დავხოცე. მაგრამ რაც თავარია ხორცი დავითრიე რა და შემდეგ ეპიზოდში უეჭველი დავიწყებ როგორც უკვე ვთქვი ნადირობას. ან დათვი პონოთ, ან ისე უმგლებია რაღაცა ეგეთი რა მოკლედ. ეხა კი ჩავიდე როგორმე იქამდე ჯერ. აჰა, მოვედი. აი რა უნდა აბა ამას გავიგოთ. Deke, you ever ride with a drifter, scars all over his face, carries a tire. რა უნდა გავაკეთოთ აბა? One thing to be grateful for. ვა. Sad bu minis ne biçim aman adgili. Zan şori hu ara şen xovit. İzma zan şori. Mogle da kadaul şemdeg epizodchi ra uçeli vrolt ekha. Şevavsu tsatsavi ikneb rogorme ak ara mqavs ekha tanis. Motocikleti mara. A tu ginda akro moviqonot motocikleti vashe unda gadaixo da 40 saati dolario. Nazari ara.
ეს მოვიყვანოთ და საწვავი შევავსოთ. Ну, ძალიან ზვირიგი და მიჯდა ეხა ეს ყველაფერი, არა? რა ვქნა საჭირო იყო. მოკლედ აქედან დაგაშინდობებით, მეგობრებო, იმედი გვაქვს რომ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო და რავი, თუ ეგრე არის, უჭველი და ლაიქეთ. Თუ გინდათ რომ გადავიღო შემდეგ ეპიზოდში თავიდან ბოლომდე. Ну, თავიდან ბოლომდე არა. Რაღაც მონაკვეთში გადავიღებ ნადირობას და ისევ მისები გავრძელებ ჩვეულებრივ რა. Რაღაც შეიძლება მალე დავხუროთ ეს თამაშიც. Да ხო, ну, მოკლედ, გამოიწერეთ ჩემი არხი, ვისაც არ გაქვთ გამწერილი, გააქტიურეთ ზარისღილაკები და დააკომენტარეთ თქვენი აზრი დღევანდელ ვიდეოსთან დაკავშირებით, როგორ მოგეწონათ. მე გიშეფდებით მომდენო დღეს, მომდენო ეპიზოდით. Нахомтесь.